Sagamov Shtobis Kwanukurep Triality Special Ursa Informatio Gamushobas Kovic Hramet Infos Romelsats, me jurnalisti la Dobicha Shulits Armogidgent. Korisa da Karelis Municipalitet Epshim Tshore Biglehebs Problema Mo Guarde Batromlebits Mitsis Registratsias Vera Herhebdnen da Soplis Meurneobis Antikrizisuli Gegmit Versargeblobdnen. Detalebi nakhet Ani Kavtaradzis Siuzhetshi. Zogs gaformebulia, zogs ara gvaq da sashvelebats ar aris ulos. Me titon gasa isa magda samtkitsebelis. Takhis gamo, ki, ki, qelapers puli unda. Mitsis registratsiis problemis shesakheb Goris munitsipalitetis soplebshi mosakhleobam Trialetitan araertkhel isaobra imis gamo ro mat sasoplo sameurnao mitsis nakvetebi registrirebuli ar khondat mosakhleobis natsilma soplis meurnobis antikrizisuli gegmit sargebloba ver shezlo mitsis damtkitsebis protsesshi mat siritedet registratsiis sapasuri da biurokratia aferkhebdats maqs eti ramdenime nakveti naqiri 2 3 4 Sul ertataris, sucola. E corect ce am nacuit. Dar mine e greu, vreau da ușa tertia în nahazi gaua, că tot ara vinti n-am de gheare, dar ara, un om de titueul, zel în plobel de da registrare, bă, dar mă uit gine, tehla, și din acotidan. Unda și dive, im zel în plobel de da registrare, zogi, agațari tot hali, mere imat ganuca, mi-e una ca de mă uit, pitu ahli, dar n-am dulat problema, e birocratia, mete era. Ravi, tu ești aici neudarua, arari modavi, adamieni, ora problema, gacho, bine, tandas trebit, i cu ganshadevi da teritoriu, i nagandegi, arari antu, agacari, sadamieni, da momci, vari, arari, arari, da problema unei voci, mi spida pe da registrare, ba, aia problema, armoi, sunt acertim parobidros. Mitsis sistemului registrației procesi Sakartvelos 5 municipalități, mat shoris Karelisa da Goris municipalitetebshi daiceba. Amis shesakheb premier-ministrma Gheorghe Gakhariam ganatsxada. Misive tkmit mitsis registrației procesi upasot ganxorcieldeba da proektis parglebshi 11000 hektari mitsa moțesrigdeba. A pirvel rikshi mitsis sistemului registrației ახალი ეტაპი იწყება, შემდგომი ეტაპი იწყება, რომელიც შეეხება 5 მუნიციპალიტეტს, თეთრიწყაროს, გარდაბნის, ქარელის, გორის და საგარეჯოს მუნიციპალიტეტების 28 ადმინისტრაციულ ერთეულს. Ეს ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია, რამე თუ 111000 ჰექტარი მიწა ფაქტობრივად მოწესრიგდება, ამისთვის უკვე დაფინანსება არსებობს, ფაქტობრივად ჩვენს მოქალაქეებს არ მოუწევთ არანაირი ხარჯის გაღება, იუსტიციის სამინისტრო შესაბამის ინფრასტრუქტურით სრულად მოაგვარებს ამ საკითხს, ეს იქნება სრულად შექმნილი და სრულფასოვანი საკადასტრო მონაცემები, რომლებიც რა თქმა უნდა უფასოდ საფასურის გარეშე, რომელიც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს ეკონომიკური საქმიანობის გააქტიურებას სოფლის მეურნეობაში, ეს ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია, მოგიხსენებათ, რომ თავრობას აქვს უკვე სამწლიანი გეგმა გამოყოფილი ბიუჯეტით იმისთვის, რომ ქვეყანაში სისტემური რეგისტრაცია საბოლოოდ დასრულდეს. Mitsis registrației saboloda dasrulebis etvis mtavroba samtsliani gegma aks shemushavebuli romlis parglebshi Sakartvelos 5 municipalitetshi mitsis registrației problema 28 administrativul erteulshi mogvardeba. Cartul imarțului de moțiu americii șerte bulștateb și export zegavi de care li-s municipalitate și de bare și posă Glenberry, s-a hânțipă spinasurim hardaceri cecnul li s-a țarmua romeliți cartului producției, export ramdeni mecocana și a horțele șocului metodi de amușau buli, oțitona marțului s-a dat moțiu s exporti compania m-am gerat americii șerte bulștateb și gana horțiela, trebuie s-a țarmua adgilopului de centralului heli suplebi s-a armum adgilopului de atualieres. Cartușii care sunt carelis sopul cu înătcoța și dau toate glimberis. Samațiurile, dacă am amușat o belie meurne obaie, s-ar sacma od nișnolovani. Armul e baromeli, ceni regionis, soplis meurne obis, palța zvestit. Adlie reps, ceni regionis, perme reps, bulis mopima strom. Hteba adgilobrui producții, adgilze ceabareba, gada mușaoba, șemgomșiki, export de gata, nada, asemenea nișnolovani arom. Trei gami zganmelobași, am droi, tu zda hlobit, 8 tona zemet, producții zgada mușau bahteba, da, am ola perși, chartuliani, adgilobriu, adamiane, buli, smop, da, sakmebas, da, hlobit, asor muzda atamde, adamiane, da, sakmebuli, agnișul zarmebaș. Sakartolo zgara muzda, ce s-o pus meu nobis, sami nispos, programe bis, hoelaze, nateli, da, da, spureba, armate buli, programe biari, sam sa armoe bis, kilua, concretul, sa armoe, sa da, ce hlăciu, nu, opet, min dinareo,
broccolis, blis, ყვავილოვანი კომბოსტოს დამუშავება შოკმაციური შემდგომ შესაბამისი პროცედურების ჩატარება და მისი მიწოდება ამერიკული ბაზრისთვის. აღნიშნული საწარმო, როგორც გასულ წელს, ისე მიმდინარე წელს, საერთაშორისო ბაზრებს აწოდებს პროდუქციის ძალიან მრავალ სახეობას, მათ შორის უშუალოდ საქართველოს ბაზარზე შემოვიდა მის მიერ დამზადებული მარწყვი, მის მიერ დამზადებული ბალი, სხვადასხვა სახეობის სასოფლო სამეურნეო პროდუქტები. ეს არის სწორედ ნათელი დადასტურება, თუ როგორ შეუძლია წარმატებულ ბიზნეს გადაჭრას ქვეყანაში პრობლემა პროდუქციის გახანგრძლივების. ჩვენ ამ საწარმოს მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორ პერსპექტივა აქვს, როგორი განვითარება საქართველოს სოფლის მეურნეობას, როგორ სწორია საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, როგორ აისახება ის თვითონ რეალურ ცხოვრებაში. თითოეული ესეთი საწარმოს, როგორც დღეს ვიმყოფებით, გადიოდეს ინდივიდუალურად სოფლის ისეთ წარმატებულ ბაზრებზე, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ჩვენ მუშაობ თავისუფალ სავაჭრო რეჟიმების შემოღებას და ფიქრობთ, რომ როდესაც ამერიკა და საქართველოს მთავრობა ხელს მოაწერს თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებზე, ეს იქნება კიდევ უფრო დიდი სტიმული მსგავსი ტიპის საწარმოებისთვის. მე იმედი მაქვს სახელმწიფო პროგრამებით ვისარგებლებ და გავანვითარებ ამ ჩემ მეურნეობას, რომ ფაბრიკა მიფუნქციონირებს და მიაწოდოს ამერიკას თავის მოთხოვნები და ისრაელს, ასევე შვეიცარიას, კანადას და ასე შემდეგ. მოთხოვნები დიდია და ეს იქნება მაგალითი საქართველოსთვის, თუ როგორ უნდა გავანვითაროთ მეურნეობა და გავით დავაკმაყოფილოთ ჩვენი ქვეყანა და გავიტანოთ ექსპორტზე რაც შეიძლება მეტი პროდუქცია. გადაცემას ვაგრძელებთ სტუმართან ერთად. ევროკავშირის მიერ არაერთი პროექტი ხორციელდება დღეს საქართველოში და სწორედ გადაცემაში ვისაუბრებ, თუ როგორ უწყობს ევროკავშირი ხელს ახალგაზრდებისთვის პროფესიულ გადამზადებას და მათ დასაქმებას. განათლების განვითარებისა და დასაქმების გამგეობის თავმჯდომარე ლიკა კილაძე ჩაგვერთვება და მასთან ერთად ვისაუბრებთ. დღე მშვიდობა საღამო მშვიდობის, ქალბატონო ლიკა, მადლობა რომ გვერთვებით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობა თქვენ იმისთვის, რომ გვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ვიზაუბროთ ფართო აუდიტორიასთან ჩვენი საქმიანობების შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ პანდემიამ ეკონომიკური რყევები გამოიწვია ჩვენს ქვეყანაში, აი ასეთ დროს თუ გრძელდება კვლავ სწორედ ევროკავშირის დაფინანსებით დასაქმებისა და პროფესიული გადამზადების ხელშეწყობის პროგრამები. მადლობა შეკითხვისთვის. დიახ, რა თქმა უნდა, გრძელდება. პროგრამა, რომელსაც ჩვენ შიდა ქართლის რეგიონში ვახორციელებთ ამჟამად, ეს არის ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი და მისი სახელწოდებაა ახალგაზრდების განათლების, დასაქმებისა და ჩართულობის ხელშეწყობა საქართველოსა და უკრაინის კონფლიქტით დაძარალებულ რეგიონებში. ამ პროექტს ახორციელებს განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრი ოლუთა დამიეს საბჭოს ხელმძღვანელობით და მარიუპოლის ახალგაზრდულ კავშირთან თანამშრომლობით. სახელწოდებიდან ძალიან კარგად ჩანს, რა მიმართულებებით მუშაობს პროექტი. და ეს არის პირველ რიგში იზოლებით გადაადგილებული და კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ახალგაზრდების საარსებო წყაროების გაგრძელება და გაძლიერება და საარსებო საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათი აქტიური მონაწილეობის ხელშეწყობა. ამას ჩვენ ძირითადად ორი ტიპის ორი მიმართულებით ვახორციელებთ საქმიანობებს და ერთი ეს არის შრომის თანამშრომლობა ბაზარზე მოთხოვნილი პროფესიების შესაბამისი პროფესიული გადამზადების კურსების ორგანიზებით და ამ გადამზადების პროგრამებში ახალგაზრდების ჩართვით და მეორე ჩვენი მიმართულება არის ახალგაზრდებში სამეწარმეო პოტენციალის გაზრდის ხელშეწყობა გვაქვს შექმნილი სამეწარმეო სკოლები სადაც მეწარმეობით დაინტერესებული ახალგაზრდები გადიან სიღრმისეულ სწავლებას, ისინი უფლებიან იმ უნარებს და ცოდნას, რომელიც მნიშვნელოვანია დამწყები მეწარმისთვის და შემდეგ იწყებენ საკუთარი ბიზნეს იდეების განხორციელებას. აი ამ ბიზნეს იდეების განხორციელებას რაც შეეხება, აფინანსებს ასევე ერთია გადამზადება და მეორე უკვე უფინანსებთ მათ ამ გადამზადების შემდეგ საწარმოებს? ძალიან კარგი შეკითხვა, ამიტომ რომ ეს შეკითხვა მაძლევს თვითონ ამ აქტივობების კარგად გაჩრის საშუალებას.
პირველ რიგში ეს არის ორი დამოუკიდებელი კომპონენტი, რომელსაც თავისი ფინანსური მხარდაჭერა მოყვება, რა თქმა უნდა, თუმცა ამ კომპონენტების გაერთიანებასაც არ გამოვიცხავთ. მაგალითად, შიდა ქართლში ჰქონდა ჩვენ ერთი ძალიან კარგი შემთხვევა, როდესაც დამწერმა მეწარმე, რომელიც სამეწარმეო სკოლის კურსს დამთავრებული იყო, მან მოიყვანა სისრულეში მისი ბიზნეს იდეის განხორციელება, შექმნა საწარმო და ამ ბიზნეს საქმიანობაში მან ჩართო რუალური პროგრამების კურსს დამთავრებული ახალგაზრდები. ფაქტიურად ეს ყველაფერი მოახერხა პროექტის მეშვეობით და ეს იყო ორმხრივად სასარგებლო ინიციატივა, იმიტომ რომ ჩვენს მიერ გადამზადებული ახალგაზრდები დასაქმდნენ ასევე ჩვენს მიერ გადამზადებული ახალგაზრდას მიერ შექმნილ სამეწარმეო საქმიანობაში. ეს არის ალბათ საუკეთესო მაგალითი, ერთ-ერთი, როგორ შეიძლება მოახდინოს სწორად ინვესტირება ახალგაზრდების გაძლიერებაში და მერე ისინი თავად გახდნენ განსაქმებლები ან გახდნენ კარგი პროფესიონალი დასაქმებულები და ურმაგად ეწყობა ხელი აი ამ მათ მიერ მიღებული ცოდნის რეალიზაციას. რაც შეეხება ფინანსურ მხარდაჭერას, ჩვენ ფინანსური მხარდაჭერის კომპონენტი ძალიან დიდ წილად აქვს განსაზღვრული დუალური პროფესიული განათლების პროგრამებში. შეიძლება ითქვას, რომ ეს ფინანსური მხარდაჭერა ძირითადად არის მხარდაჭერა ბიზნეს სექტორისა და პრინციპში შიდა ქართლში არის კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ მიიღო ეგრეთ წოდებული სარგებელი ბიზნესმა პროგრამაში მონაწილეობით. ჩვენ ძალიან საინტერესო პროფესიული პროგრამები შექმნით და დღეს ეს ახალგაზრდები უკვე დასაქმებული არიან ამ ბიზნესებში, ან გადიან სწავლებას, ან კიდევ სტაჟირების პროგრამას. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ დუალური განათლების პროგრამაში არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეყრდნობით პროფესიული პროგრამების შექმნისას ბიზნესის მოთხოვნებს, და ისინი ძალიან აქტიურად არიან ჩართულები პროფესიული პროგრამების შექმნაში, იმიტომ რომ თავად დამსაქმებლებად სწორედ მათ მოვიაზრებთ. პროგრამა იქმნება იმ შემთხვევაში, თუ კი არსებობს შრომის ბაზარზე მოთხოვნა, მაგრამ ამავე დროს არის ვთქვათ სახეზე მოთხოვნების ნაკლებობა და დამსაქმებელი ვერ პოულობს შესაბამისი კვალიფიკაციის და ცოდნის მქონე კადრებს. და ზოგადად დუალური განათლებაც ეს არის უმოკლესი გზა იმისა, რომ მოახდინო სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული გადამზადება იმგვარად, რომ მათ სრულად დააკმაყოფილონ დამსაქმებელი სფეროში. ძირითადად რა სახის საწარმოებს აფინანსებთ და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ, ვინც განაცხადებს შემოიტანს? კეთვით. რა შეეხება საწარმოებს, ანუ ეს სამეწარმეო სკოლის კურსს დამთავრებულები არიან, ჩვენ აქ რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს ფინანსური მხარდაჭერის, პირდაპირი ფინანსური მხარდაჭერის ინსტრუმენტი არ აქვს. და სიმართლე გითხრათ, ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, როდესაც პროექტს ვამუშავებთ. და გარკვეულწილად გვეჩვენებოდა, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო გარკვეული რისკის შემცველი. თუმცა ვფიქრო, დღეს საქართველოში დამცხები მეწარმეების მთავარი გამოწვევა არ არის ფინანსური რესურსების ნაკლებობა, იმიტომ რომ არსებობენ სხვადასხვა ორგანიზაციები. მე ხარ შევიკავე თავს მათი დასახელებისგან, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე გამომჩეს, მაგრამ შიდა ქართლის რეგიონში და დაწყებული სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში, ისე კერძო სექტორის მიერ ინიცირებული პროგრამების ფარგლებში, ფინანსური რესურსები ასე თუ ისე ხელმისაწვდომი არის და რეალურად კარგი იდეებს მხარდამჭერები უჩნდებათ. თუმცა მთავარი პრობლემა, რასაც დამცხები მეწარმეები პროცესში აწყდებიან, ეს არის მათი გამოცდილების ნაკლებობით გამოწვეული ბარიერები და სირთულეები, რომელიც ბიზნეს იდეის განხორციელების პროცესში ექმნებათ ხოლმე. აი ამისთვის გვაქვს ჩვენ მხარდაჭერის ინსტრუმენტი და ინდივიდუალური საჭიროების შესაბამისად, იმდენჯერ რამდენჯერაც მეწარმეს დაჭირდება, მას უწევთ მენტორულ ან საკონსულტაციო ან კოუჩინგის მსახურეობა. ზოგჯერ ეს უბრალოდაც იმართება ხოლმე, თუ კი მსგავსი საჭიროებები აქვს ერთდროულად, თუ არა მეტწილად არის ინდივიდუალური და მას ინდივიდუალურად მიმოღებული პროფესიონალი, ექსპერტი იმ კონკრეტულ საკითხებში ეხმარება საკუთარი ბიზნეს იდეის რეალიზაციაში და ეხმარება სწორედ იქ, სადაც მათ მთავარი სირთულეები ექმნებათ ხოლმე. ძალიან მრავალფეროვანია სერვისები, რომელსაც ამ კომპონენტის ფარგლებში ვაწვით, დაწყებული პროდუქტის დიზაინით და პროდუქტის განვითარებასთან დაკავშირებული რჩევებით და სწავლებებით, დასრულებული რაღაც ფინანსური ინსტიტუტებთან, თუნდაც აი რაღაც მონოპოლიური ტექნიკების სწავლებით.
თუმცა კიდევ ამბობ, ამიტომა გამართლა ნამდვილად, დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს 18 მოქმედი ბიზნესი, რომელიც ახლად დაწყებული ბიზნესია, მათ რეალურად სირთულეები შეექმნა ისევე როგორც ყველა თითქმის ყველა საწარმოს დღეს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში. Სწორედ პანდემიის გამოწვეული შეზღუდვების გამო. Თუმცა შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ მათ ამას გაუძლეს და ისინი კვლავ მზად არიან იმისთვის, რომ ეს თავიანთი ბიზნეს იდეების განხორციელება გააგრძელონ. და უფრო მეტსაც გეტყვით, პრინციპში ამ აკრძალვების პერიოდში, მაშინ როდესაც ძირითადად დისტანციურ რეჟიმში უწევდათ ხოლმე ამ მეწარმეებს მუშაობა, მაქსიმალური აქცენტი გადავიტანეთ საკონსულტაციო და მენტორულ მომსახურებებზე, იმიტომ რომ გვინდოდა, რომ ეს პერიოდი გამოგვეყენებინა სწორედ ისეთი საკითხების შესწავლისთვის და ისეთ საკითხებზე მხარდაჭერისთვის, რომლის დროც მათ უკვე ესეთი აქტიური მუშაობის პერიოდში არ ექნებოდათ ხოლმე. Da, უფრო ადმინისტრაციულზე ან გრძელვადიან პერსპექტივებზე ვაკეთებდით აქცენტს, ან თუნდაც პროდუქტის დახვეწაზე არაერთი კარგი კვალიფიციური კონსულტაცია. Როგორ უნდა დაგიკავშირდნენ დამწყები მეწარმეები, ან მათ ვისაც სურთ პროფესიული გადამზადება ამ მიმართულებით? Უკაცრავად ვერ გავიგე ბოლომდე. Როგორ უნდა დაგიკავშირდნენ დამწყები მეწარმეები, ან ის ადამიანები, ვისაც პროფესიული გადამზადება სურთ? Diaz, anu, ადამიანები, ვისაც პროფესიულ გადამზადებაში და ჩართვისთვის სურვილიათ, მათ უნდა მომართონ ჩვენს ოფისს და შეუძლიათ ასევე გამოიყენონ სოციალური ქსელი და მიმდინარე ეტაპზე გაარეგისტრირონ თავიანთი განაცხადი. Თუ არა და არსებობს მეორე გზა, მაგალითად ახლა შიდა ქართლში ჩვენ ძალიან მალე სამი პროფესიული მიმართულებით კიდევ აცხადებთ ახალ მიღებას და რა თქმა უნდა დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ შეასრულონ სააპლიკაციო ფორმები როგორც ონლაინ, ასევე ოფისში ნერთვით და ადგილზე. Sătunda mi-vizne, sori des eteri gamo vizne, notur rom gau marte vizmat comunicația. Sătunda mi-vizne, rom da registrirne, da am șurt hovașit, tkoni programe biti sargeblon. Rami samarțe. Sătunda mi-vizne. Ეს არის ზუგდიდში გამსახურდიას 25 და შიდა ქართლის რეგიონი სტალინის პირველი არ უნდა დავაზუსტო ეს არ აქვია უნდა დავაზუსტო მისამართი ბოდიშ ქერთით ამისთვის დავაზუსტებ და ეტყვით აუცილებლად. Რაც შეეხება გარდა ამისა გვაქვს ჩვენ Facebook გვერდი ძალიან აქტიურად ვიყენებთ და ამ Facebook გვერდის საშუალებით რა თქმა უნდა ძირითადი საკომუნიკაციო წყარო ახალგაზრდებისთვის არის ეს გვერდი და პრინციპში ისინი მოგმართავენ ხოლმე წერილობით ან ავსებენ ეს გვერდიც როგორ ნახონ, ესეც რო გითხრათ მაშინ. ბატონო, გვერდი როგორ ნახონ სოციალურ ქსელში? ესე იგი, თვითონ ორგანიზაციის ვებგვერდი, სადაც ასევე იდება ინფორმაციები, ეს არის www.edec.g და Facebook-ზე შეუძლიათ პირდაპირ მოგზაურობა. ესე განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრი ან ასევე ინგლისური წარწერით Education Development and Employment Center. Და გადაჩართვის ბოლოს ევროკავშირის როლზე მინდა კითხოთ ქვეყნის განვითარებაში და რეალურად რა მნიშვნელობა აქვს ამ პროექტებს? გეტყვით, ჩვენი ორგანიზაცია წლების განმავლობაში ახორციელებს ევროკავშირის მხარდაჭერით სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვან პროექტს და შეიძლება ითქვას, რომ ამ ევროპულ მხარდაჭერას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ინდეული, ანუ რეფორმატორული საპილოტო პროგრამების განხორციელებაში. არ შემიძლია არ გავიხსენო თქვათ მათი წვლილი, მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთან დასაქმების პროგრამების შექმნაში, მაშინ როდესაც ჩვენ როგორც ორგანიზაციას მოგვეცა შესაძლებლობა, რომ საპილოტე პროექტი გახორციელებინა და ამ საპილოტე პროექტის ფარგლებში შეგვეთნა ისეთი მოდელი, რომელი მოდელიც შემდეგ უკვე იქნებოდა განვითარებული და განხორციელებული ენერგიის სახელმწიფოს მხრიდან. ასევე ჩვენ სწორედ ევროკავშირის სტრუქტურებთან თანამშრომლობა მოგვცა ძალიან ბევრი კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ გაგვეზიარებინა ევროპული გამოცდილება და ამ მიმართულებით ახლა მათი გამოცდილება საკმაოდ მნიშვნელოვანია და არა მხოლოდ ჩვენს ორგანიზაციას,
aramet samokhalako sektors sheileba itkvas rom dit tsilat finansom khardecheras avianti ideebis ganxortselebachi maints evrokavshiri strukturebi utsaven shesabamisat amtsilis ar aghnichna albat ravitsi ar ikneboda Dedi madloba chartvistvis zarmatebebi minda gisurvot chegaxsnebt rom chven saubrobdit Eurokavshiris mier dafinansebul proektebze es erti natsilia romelis dasakmebisa da profesiul gadamzadebaze uqops khels chegaxsnebt rom dghevandel gadatsemashi asevet chartuli iqo განათლების განვითარების და დასაქმების გამგეობის თავმჯდომარე ლიკა კილაძე და მასთან ერთად შევაფასეთ და მოგაწოდათ ასევე ინფორმაცია თუ როგორ უნდა ისარგებლოთ ამ პროექტებით. დიდი მადლობა ჩართვისთვის, ქალბატონებო, წარმატებები მინდა გისურვოთ, გადაცემას ვაგრძელებთ ახლა თბილისის სტუდიით და რამდენიმე წუთში კვლავ დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად. Ipotecurii sesxebi subsidireba dgheidan sheva tzalashi. Subsidia gaitsema ara umetes 200.000 larian sesxebze. Subsidia gzeldeba sesxis aghebidan 5 tslis ganmolobashi. Sheekheba mkholod mat, vins 1 ivnisidan tslis bolomde aigebs ipotekur sesxs pinis shesadzenat. Pirovebi sazogadoebas dges mtavrobis khdomaze gaatsnes. Titeul chvens mokhalakes romelits ipotekuri sesxis sashualebit sheidzens საცხოვრებელ ფარც წლის ბოლომდე სახელმწიფო ნაწილობრივ უსუბსიდირებს იპოთეკურ პროცენტს 5 წლის განმავლობაში. გარდა ამისა, ყველა ის ნაბიჯი ღონისძიება, რომელიც მიმართულია მშენებლობის სტიმულირებისკენ, ძირითადად მიმართული არის იმ 25000 ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობისთვის, რომელსაც უკვე აქვს იპოთეკური სესხი და სრულად იქნება გარანტირებული, რომ არც ერთი დაწყებული მშენებლობა არ დარჩეს დაუსრულებელი, ამაზე მთავრობა და სახელმწიფო იზრუნებს. Მთავრობის მიერ შეთავაზებული იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამას აკრიტიკებს საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი. გიორგი კეპულაძე მიიჩნევს, რომ აღნიშნული სუბსიდირება მოქალაქეებზე მეტად სამშენებლო სექტორის დახმარებას ემსახურება და იპოთეკური სესხების უკვე მქონე პირების მიმართ არასამართლიანია. სამართლა ის რომ ხოლმე ახანელა შენებულ კორპუსებს ეხება, არა და ბაზარზე არანაკლები არის ძველი კორპუსის ბინები, ხო, ძველი აშენებული სახლები, ვთქვათ აგარაკები, რომელზეც ფასი კატასტროფულად დაეცემა, რა თქმა უნდა. მით უმეტეს როდესაც ახლა ახალ აშენებულ ბინებზე თუ იქნება სუბსიდირება, ძველ აშენებულ ბინებზე მოთხოვნა კიდევ უფრო მეტად შემცირდება. აი ეს არის სუსტად არასწორი სტიმული. იმიტომ რომ რაღაც რამდენიმე კომპანიას დავეხმაროთ იმისთვის, რომ მათ უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ და ნაკლები არ მიიღონ, ამისთვის დანარჩენებს ცირავთ ფაქტობრივად. იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამის ბიუჯეტი 70 მილიონი ლარი იქნება. პრემიერ-მინისტრმა უძრავი ქონების მხარდაჭერის პროგრამა 28 მაისს წარადგინა. საერთაშორისო რეგულარულ საჰაერო მიმოსვლაზე დაწესებული შეზღუდვა 31 ივლისის ჩათვლით განხორციელდა. ინფორმაცია საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ავრცელებს. სააგენტო მოქალაქეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ ბილეთების შეძენისაგან, ვიდრე რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის თარიღის და დადასტურებული ფრენების განრიგის შესახებ ცნობილი ოფიციალური წყაროების მეშვეობით არ გახდება. მთავრობა საერთაშორისო ტურისტების მიღებას და საჰაერო მიმოსვლის აღდგენას 1 ივლისიდან გეგმავს. Რა შეეხება ტურიზმს, ერთი ფაქტორია, რომ ველოდებით ევროკავშირის გადაწყვეტილებას, მეორე ფაქტორია, რომ ვაკვირდებით სხვადასხვა ქვეყნის ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, რომელიც ძალიან ცვალებადია. ჩვენ ივლისში საკმაოდ ცილად მოვეკიდებით საერთაშორისო ვიზიტორებს, საერთაშორისო ტურისტებს. აქ იქნება რამოდენიმე მიმართულება, ერთი ბიზნეს ვიზიტორებისთვის, სტუდენტებისთვის თალკე წესი შემუშავდა და იქნება მალე, ასე ვთქვათ, საჯარო და აქ იქნება უფრო ასე ვთქვათ, ძალიან დაცული რეგულაციები, მაგრამ უფრო გამარტივებული შემოსვლა ჩვენს ბაზარზე. თავრობას საერთაშორისო ტურიზმის გახსნა 1 ივლისს ჰქონდა დაანონსებული, თუმცა ეს გადაწყვეტილება გადაიხედა. ეკოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანებისთვის იზოლაცია პირდაპირ ჯანმრთელობას ურტყავს
პირდაპირ ამძიმებს მათ მდგომარეობას. კორონავირუსის პანდემიამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ინტეგრირების წყვეტა და ამ ადამიანების კვლავ იზოლაციაში დაბრუნება გამოიწვია. ამბობს მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის აღმასრულებელი დირექტორი. გიორგი ახმეტელის თქმით, შშმ პირების საჭიროების შეფასების გაუმართავი სისტემის გამო სახელმწიფოს მათთვის ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებული მიზნობრივი მხარდაჭერის პაკეტების მიწოდება გაუჭირდა. დარტყმა იყო ყველასთვის აბსოლუტურად და ძალიან ცუდია, რომ შეფასების სისტემა არ გვაქვს ქვეყანაში თანამედროვე, ადეკვატური, რომელიც აიმ საჭიროებებს გამოავლენს, რომელიც სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს აქვთ. შესაბამისად, პანდემიის დროსაც ესეთი ინფორმაციის არქონის შემთხვევაში სახელმწიფოს ძალიან გაუჭირდა ადეკვატური ნაბიჯების გადადგმა იმის საპასუხოდ, საჭიროებების საპასუხოდ. პრობლემებზე, რომლებიც კორონავირუსის პანდემიამ სხვადასხვა სახის მხარდაჭერის საჭიროების მქონე პირებს შეუქმნა, საუბარია საქართველოს სახალხო დამცველის 14 ივნისის განცხადებაშიც. ომბუდსმენის შეფასებით, დღის ცენტრებისა და თერაპიის სეანსების შეჩერების გამო შშმ პირები აუცილებელი სერვისების მიღმა აღმოჩნდნენ. პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების პირობ ში სერვისების სრული სახით მიწოდების ნაწილობრივ შეფერხებაზე საუბრობს ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელიც. თუმცა მისი განმარტებით პანდემიის დროს მომსახურების ნაწილი მოდიფიცირდა, მათ შორის დღის ცენტრების ბენეფიციარებისთვის ამოქმედდა კოების ვაუჩერები. მისივე თქმით, დღის ცენტრების გახსნა არსებული ეპიდსიტუაციის გათვალისწინებით 1 ივლისიდან იგეგმება. თუ იქნება უსაფრთხოების ყველა ზომა დაცული და ზუსტად განრიგი იქნება გაწერილი ისე, რომ ერთი თეულმა ბენეფიციარმა იზოლირებულად შეძლოს სერვისის მიღება. ეს იქნება ფიზიკური თერაპია, ოკუპაციური თერაპია, სეანსი, ქცევითი თერაპია, კვების თერაპია, ონლაინ სერვისი ვერ დაფარავს ყველა მომსახურების ყველა იმ ღონისძიებას, რომელიც არის აუცილებელი აი ჩვენი ბენეფიციარებისთვის. აი წარმოიდგინეთ, რეაბილიტაცია, აბილიტაციის მომსახურების ფარგლებში მხოლოდ ონლაინ მიეწოდებოდეს ბენეფიციარს ბავშვს, რომელსაც აქვს ბავშვთა ცერებრული დამბლა, მიეწოდებოდეს სერვისი და ის არ ვარჯიშობდეს, ფიზიკური თერაპიის სეანსი არ უტარდებოდეს. საქართველოს მთავრობის ინფორმაციით, საქართველოში დაახლოებით 40,000 შშმ პირია. მთავრობის დადგენილებით კორონავირუსზე სავალდებულო ტესტირებას მხოლოდ შშმ პირთა სადღეღამისო სპეციალიზებულ დაწესებულებებში მოთავსებული ბენეფიციარები ექვემდებარებიან. გასული 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის კვლავ 3 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. 5 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. ბოლო დღეების განმავლობაში ახალი შემთხვევების გარკვეული ნაწილი საკარანტინო ზონებიდან მოდის. ოფიციალური მონაცემებით კარანტინის რეჟიმში 2687 ადამიანი რჩება. სტოპკოვის მონაცემებით საქართველოში 127 აქტიური შემთხვევაა. გამოჯანმრთელებულთა საერთო რიცხვი დღევანდელი ოფიციალური მონაცემებით 776-ა. გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 14-ია. 3 ახალი დადასტურებული შემთხვევა. 2 გახლავთ საკარანტინო ზონიდან. ხოლო 1 დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი. ნიღბის გარეშე სიარული იგივეა, რაც ნასვამა მართო მანქანა, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის ექსპერტმა ჯონათან რაინერმა გაზრდილ კორონავირუსის შემთხვევებთან დაკავშირებით. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. ვორდომეტრის ბოლო ოფიციალური მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 2,462,713-ამდე გაიზარდა. ნიუ-იორკის, ნიუ-ჯერსისა და კონექტიკუტის შტატებმა 8 შტატიდან ჩასულ პირებს 14 დღიანი სავალდებულო კარანტინი დაუწესეს. ნიუ-იორკის გუბერნატორის ინფორმაციით, სავალდებულო კარანტინის დამრღვევები $1,000 დაჯარიმდებიან, მეორედ დარღვევისთვის კი 5,000. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ცნობით, გლობალური ეკონომიკის ზრდა 2020 წელს კორონავირუსის პანდემიის გამო მოსალოდნელზე კიდევ უფრო ნაკლები იქნება. ორგანიზაციის განცხადებით, აპრილში ნავარაუდევი 3%-იანი კლების პროგნოზი მიმდინარე მოვლენების გამო 5%-ამდე გაიზარდა.
virtual calakepshi coronavirusis inficirebulta ritsqi izrdeba amis shesakheb Rosatomis khelmzvanelma isaubra. Aleksei Likhachovis tkmit iset calakepshi rogorebitsa Sosnovi Bori, Sarovi da Desnogorski inficirebulta asobit shemtkhova, mizezi ki usaptkhoebis dziritadi standardebis ugulevelqopa. Ofitsialuri monatsemebit Rusetshi bolo 24 saatshi coronavirusis 7113 shemtkhova dafiksirda, gardaitsvala 94 adamiani. Goldometris მიხედვით ქვეყანაში კორონავირუსის სულ 613.984 დადასტურებული შემთხვევა, მათ შორის 375.164 გამოჯანმრთელებულია. გადაცემას აგრძელებს სტუმართან ერთად მიწისისტემური რეგისტრაციის ახალი ეტაპი იწყება ის ხუთ მუნიციპალიტეტს ეხება მათ შორის არის ჩვენი რეგიონიდან გორის და ქარელის მუნიციპალიტეტები ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რამე თუ 11000 ჰექტარი მიწა მოწესრიგდება და ამისთვის დაფინანსება უკვე გამოყოფილია განაცხადა პრემიერ-მინისტრმა რა პრობლემას წარმოადგენდა სწორედ ის ბიუროკრატია და ასევე ის მდგომარეობა თუ რატომ ვერ იფორმებდნენ ცა სოფლად მცხოვრებლები რომლებიც ფლობდნენ წლების განმავლობაში მაგრამ რეგისტრაცია იყო პრობლემა ამის შესახებ ვისაუბრებთ პაატა დევიძესთან რომელიც ნიქოზიდან გვერთვება საღამო მშვიდობის პაატა მადლობა რომ გვერთვებით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას საღამო მშვიდობის მადლობა თქვენ მოწვევით დავიწყოთ პირველ რიგში როგორ შეაფასებთ ხელისუფლების ამ ინიციატივას რომ სამი წლის განმავლობაში გაგრძელდება და იქნება უფასო რამდენად ხელისშემწყობი იქნება და რა პრობლემები იყო მიწის რეგისტრირების პროცესში E bătono, levi ai tone, fermerevi, micis, micis, dacă ai probleme, vis, ariare. Oamenii, dacă ai dat o șefă, tu n-ai fost municipal, deci magram, nu, dar tocmai ți-am ușor. Les, fără la taro, vino, zgaje, da, tipo, sunt micis, gafor, va te lua ufaso. Tavaris, hartan, vi vedeți, sunt informații, sunt gafor, va ufaso, de la sculisos. Magalitat, divina de problema are și strom. Rodesat me vii de randemit listin, nici și napeti. Magram, vei mă va trece ca formă, trebuie să mă vii ca formă. Magram, roța mă uite, nici și napeti, mă mergeat, trebuie să mă flor. Haos, randemit, mă sa putre. Magalitat, tot fi mă sa putre. Acheta, sami, dar sa cartele și romelii, sa vii magram, ne otre. An emigrație și a, tot, ok, emigrație și magram. An verfeteva dacă șiva aravați problema, an tanat mararis, tu davața șefe feba feba. Am șef pașiro, ai micis, a propriu, ne s-a putrilat, el a schelut el un mai păstro, istin, el a iarie în tanat maro, fac pada, de mijes, miuchite, mevitis în apete. Am șef pași, heli supleba, ce mi-a de davața, nu are un sisaki ce e treba gamma păstro. Notarius, da, ce s-o. Es mitis la pati mar, n-ar putea te cuti svadas. Anu, mi-u ide. Imi zdam, mi-u pati troi. Anu, es birocratia, rac arsebo, sam gada forme basa, dar registrire bis proces și romo, ich snas, es aris mnișnelovani. Honu, este să-ți ina sa ce not rața, iar is gata te ba magram. Este țarar, sunt clar de gre țarar. Uite, uite, așa. S-a zogat doi bastan, nu da mint, a fost odată risi, gaiole bachteba. Rădrai ho pasiani, ai acam de rogori registri de bdit, tu am biurocratia să ceamu ați. Nu domnul fi nahazevi, nahazi, cdevo de erti nahazi, zgrileuleva și agenda urmudatilare. Magram, ese, erti, ridan, ramden, hectar de informație, mi-ar max, magram. Ერთი ნახაზის აგება იყო 50 ლარი აქამდე. Dea, ხანუ იყო სწორედ ფინანსური მხარეც ერთ-ერთი ხელისშემშლელი რეგისტრირების პროცესში? Ფინანსური კი, რატომაც არა, დღეს საქართველოში უამრავი გაჭირებული ხალხი თორ განსაკუთრებით რეგიონებში ძალიან უჭირს, უჭირს ფერმერებს, რომლებსაც პრობლემა დაემთხვა. De a es corona, pandemia, dacă e de fapt, dacă nu ne vedem finanțuri, dacă ați scris și eu tot magram, e de vita, lepi aici, unde fermele, am mitis, dacă dacă aș fi mă gore, dacă magram, ratomat, ar ușa, da, vremte, da, e clopă, ar ce ne-am mitis, da, sunt, da, capita, arica,
მიწის რეგისტრაცია უფასო ხდება, უფასო აქამდე ციყო ამ ღირებულება 50 ლარი, აზომთი ნახაზი აქამდე ციყო, მაგრამ თუ ისინი აზომთი ნახაზების ღირებულებას აკლებენ და 50 ლარი და მაგას იყენებენ წინასაარჩევნო თითქოს ქართულიოცნება გლეხაცზე დამოკიდებული კიდე ამათინა გადაცემაში ვისაუბრე მეوانდე ხელისუფლებას თუ უნდა გლეხი ხალხის დახმარება ის რაღაც ვაუჩერი რომ საწავის ვაუჩერი თუ აგრო ვაუჩერი უნდა მიეცათ გლეხი ხალხისთვის ადრე გაზაფხულზე რომ მე ადვილად შემძლებოდა მიწის დამუშავებას და იმისი ფიქრი აღარ ქონდა რომ ეს თანხა რომელიც მაქვს ოჯახის გამოსაკვებად შევინახოთ თუ მიწის დასამუშავებლად მე როდესაც მიწა დავამუშავე მაშინ ლიტრს საწავზე 2 ლარზე ზევით წარმოიდგინე ეხლა თითქოს უკვე მოსავალი აღების პერიოდია ხო ეხლა უკვე აღარ მინდა მე როცა მიჭირდა და როცა მჭირდებოდა საწავის ვაუჩერი თუნდა იმ რაღაცა ვაუჩერი საბრალოა ვაუჩერი მაშინ უნდა მომწე თორე როცა აღარ მჭირდება უკვე და მე მაძლევ ხო მე იმ რაოდენობით მოსავალი მე აღარ მოვიყვან იმიტომ ჩინასები თუ არ მაქვს ხო იმიტომ დამშევებასაც თანხები უნდა რაღაცა თუმცა აგრო ვაუჩერების აღებაზეც ექნებოდათ პრობლემა სწორედ არარეგისტრირებული მიწის ნაკვეთების გამო რომელიც სექტრობით იყო გამოყოფილი და სწორედ ამ ვაუჩერების ბარათებზე თანხა და რაც მე მაქვს ინფორმაცია სწორედ ბიუროკრატიიდან გამომდინარე რომელიც ახლდა თან მიწის გაფორმების და რეგისტრირების პროცესს შეაფერხა ამ ვაუჩერების გაცემად ამავე დროს გავიხსენოთ ერთი თვის წინ პრემიერის ვიზიტი თქვენ სოფელში ნიქოსში სადაც ასევე ფერმერებმა დააყენეს ეს საკითხი რომ ბიუროკრატია ხელშუშლიდათ არსებული ფორმით მიწის რეგისტრირების პროცესში ბატონო გახარიას თუმრობასაც კიდევ ერთხელ შევეხები ნიქოსში გახარია შეხვდა სხვადასხვა მხრიდან მოძიებულ მინი ოლიგარქებს, ანუ იმ ადამიანებს, ვინც ყოველწლიურად სარგებლობენ ერთი და იგივე ადამიანები, აწარმოებს საქართველოს და გამოყოფილი გრანტები თუ სხვადასხვა არასამთავრობო თავობის გამოყოფილი გრანტები. ანუ არის ასეთი შემთხვევები, თუ როდესაც იმ ადამიანო უკაცო რომელიც შირად აფრიალებს ოცნების დროშას, არ შემებზე ხშირად ეხმარება ქართულ ოცნებას, დიდიდან სარგებლო ერთი და იგივე ადამიანები. თქვენ მიმართეთ, როდესაც ვეკითხები ჩვენ ამას ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ პრეტენზიებია სახელმწიფო პროგრამების ობიექტურობაზე გრანტების გაცემასთან დაკავშირებით, პასუხობენ რომ მიმართეთ და არ დაგაფინანსეს. თქვენ მიმართეთ, მინდა პერეფრაზი გავაკეთო, მიმართეთ ამ პროგრამებს და არ დაგაფინანსეს. კი ბატონო, დიახ, ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა იყო, როდესაც რაღაცა გრანტები იყო გამოყოლი, აწარმოეს საქართველოს რა, განაცხადით ჯერჯერ ჰქონია შევსებული, მაგრამ არც უარეს პასუხი მოსულა და არც რეალური პასუხიც. კიდევ ეძახე, აქ ამ სოფელში მკვიდრი ვარ და ძალიან კარგად ვხედავ. ერთი და იგივე ადამიანების სარგებლო, ისინი ვინც ოცნებასთან არიან გაიგივებულები, ერთ წელს თუ მოიგეს ტრაქტორი, სახელოსათესი მეორე წესი იგებენ იგივე ადამიანი სახანა გუთნა გუთას მეორე ქართულად ხო გუთარი ახლა ფურაკი და ფრეზე დანო და ტრაქტორისთვის გამოყოფილი დანარჩენ ინტერვიუ ერთი და იგივე ადამიანები იგებენ არ პანიკეთ სასოფლო პანიკეთ ერთი და იგივე ადამიანებთან ხდებოდა თუნდაც ამ კორონა პანდემიის დროს იმის მაგალითად რომ სახელმწიფო და თვითონ საზოგადოება გაერთიანებულიყო ნიქოზის საკრებულოს წევრი მერაბი მელანაშვილი იმ პერიოდში თარჩევდა ადამიანებს და ერთი და იგივე ადამიანებისთვის მიქონათ რაღაცა მინიციეტი დახმარება 10 თალი ყეცი ერთი ბოთლის ერთი და უმნიშვნელო რაღაცა კიდე ვიცახი ეს რაღაც არ უნდა ხდებოდეს როდესაც ჩემი აზრით ის დახმარება იმ ადამიანს კი არ უნდა მისცე ვისაც მილიონები აქვს და რაღაცა დიდი ფერმერია იმ ადამიანს უნდა დაეხმარო ჯერ გლეხი რომ არის ცოტა წამოიჭირო და ამოიჭირო კიდე ვიცახი 2012 წლამდე ნიქოზის ტემში ხლა ყველა ნებისმიერი ნიქოზელი დამეთანხმება
გრანტები შემოდიოდა წითელი ჯურიდან. სამი ადამიანი გახდებოდა კოოპერატივი და თითო ადამიანი ფინანსდებოდა 1500 ლარი. შეგეძლო სასოფლო სამეურნეო დანიშნულებისთვის გამოგეყენებინა. ანუ ძალიან ბევრი ვიცი იმ პერიოდში ეს თანხა მიიღო და ვისაც ვინც სწორად დაწერა ეს პროექტი, ის ადამიანი ვინც თუნდაც იმ დროინდელ ხელისუფლების ნაციონალობის მოწინააღმდეგებიც იყვნენ. ანუ დღეს განსხვავება არის ის წინა ხელისუფლებას, რომ წინა ხელისუფლება გლეხავს რაღაცა განსხვავებას არათუ სოციალური დაუცველობა, თუნდაც არ მახსოვს იმ პერიოდში ვიღაცით მოიხსნა შენ ახალ ნაციონა. დღეს ასეთი თამაშია, ასეთი ნიკოში ასეთი რაღაც ხდება. თუ ხარ შენ ამთავრობის მოწინააღმდეგე და წორ გადაწყვეტილებას იღებ არჩევნებში და არაძლევ ამ რუსულ ოლიგარხს ხმას, შენ არ გეკუთვნის სოციალურ დახმარება. ელემენტად ელანეს უდავენ რომ შენ შეგავწრო. მაგრამ შენ თავზე ავიღო. რამდენიმე წლის წინ აქ ნიკოლდის რაღაც მონაკვეთში ასფალტიზა დაიგო. და ყველა ოჯახს კართან შესასვლელი 2 მეტრიანი ასფალტის შესასვლელი დაუდგა. შეიძლება კადრებიც გადავყო, ჩვენთან არ არის დაკებული. და როც ანუ ესეც 11 მანიშლებია. ანუ გამოგარჩი ეს, თქვენ ფიქრობთ რომ იმის გამო რომ ხელისუფლების მხარდაჭერი არ ახარ, მაგის გამო ასე ვთქვათ არ დაგიგეს გზა? დიახ, დიახ, ზუსტად მაგის გამო არ დამიგეს. თან პლუს დავამატეთ ეს ტექნიკა სადა აი პერიოდში როდესაც აკეთებდა გზას, ერთ-ერთ ადგილას ჰქონდა დროებით სარგებლობაში საცხოვრებელი ვაგონი, რომ წინ რაღაც პარკიდა. ანუ სულიად უსასყიდო ცხოვრობდნენ რაღაცნი ამე რომ გაეთენებინათ მუშებს. იმას ვერ დავაბრალებ, რომ რაღაცა ვიღაცას დააუცხდა, ხო? ეს იყო ერთ-ერთი კიდევ მაგალითი ასე რომ ვთქვა, დამსჯელი ოპერაცია, რომ შენ არ ხარ ქართულწლების წარმომადგენელი, არ ხარ ქართულწლების წარმომჩენელი და შენ არ გეკუთვნის ჩასასვლელი. ვინ გითხრათ კონკრეტულად ეს? ვინ გითხრათ? ამ ვიკითხოთ აყოლებით დაახლოებით 100-მდე ოჯახში ყველა კართა რო ასფალტია დაგებული ჩემთან გამორჩა ახლა. Ну, ეჭვს ბადებს თუ რაღაც ჩემთან გამორჩა, ხო? კი ბატონო. იმედია მოყვება განმარტებები მათ შორის სახელმწიფო პროგრამებთან დაკავშირებით და იმ შენიშვნებზე, უფრო სწორად თქვენს განცხადებებზე, რომელიც ეხება პოლიტიკური ნიშნით შერჩევას, ექნება რეაგირება და ხელისუფლების წარმომადგენლები გვიპასუხებენ. და ისევ რომ დაუბრუნდეთ, ბოლო კითხვა მიქნება მიწის რეგისტრაციის პროცესზე. ბევრი მიწათ, მაგალითად რაც თქვენ იცით, თქვენ სოფელში დარჩენილი რეგისტრაციის გარეშე? კი, დაახლოებით 20%-მდე არის. ანუ მეც მაქვს მასეთი მიწის ნაკვეთი, როდესაც მე ვიყიდე დაახლოებით 10-15 წლის წინ მიწის ნაკვეთი. Ну, რაღაც машин შევანადის ეპოქა, დრო იყო რაღაც კორუფცია და რაღაცა სხვადასხვა გავსი რაღაცეები. ანუ დღეს მიწის ნაკვეთს ჩემი მიწის ნაკვეთი არის რეგისტრირებული ადამიანი, რამდენიმე ადამიანი, მაგრამ ერთ-ერთი ადამიანი არ არის და დავეცხდება დაკავშირება. ანუ ჩიქში შედიოდა, მე ვერ ვიფორმე, მაგრამ კი ბატონო, სახელმწიფო მაგაში უნდა დამეხმაროს. Ну, მე თუ არ მაქვს იმისი საშუალება, იმისი რაღაც რომ ვერ მოძებნე ის მესამე, მეოთხე თუ ნებისმიერი თანა მესაკუთრე, მაგაშიც რამენად უნდა შემიწყოს ხელი. ანუ ნოტარიუსი კიდევ არის ასეთი მიწები, რომელსაც დროებით გამოუყენებელია. ანუ გამოუყენებელია. მაგრამ ცემია, ხო? და ვერ ვახ არ მაქვს იმისი რაღაცა დოკუმენტაცია, რომ დავამტკიცო ჩემი. ანუ არ იქნებოდა ცუდი, რომ დროებით სარგებლობაში მოეცა ჩემთვის, იმ შემთხვევაში თუ იმ მიწის ნაკვეთს გამოუჩიროდა სხვა მესაკუთრე, იმასაც ქონოდა უფლება სასამართლოს დავიწყოს. კი ბატონო, იმედია რომ გვექნება თქვენს კითხვებზე. ჩვენც ვეცდებით რომ ჩვენს გადაცემებში მოვიწვიოთ კომპეტენტური ადამიანები, ვინც დეტალურად განმარტავს რა კითხვებით თქვენ დასვით, თუ კონკრეტულად ბიუროკრატიის მოხსნის ნაწილში, თუ როგორ ხდება მიწის რეგისტრაციის გამარტივება. ჩვენც გვაქვს კითხვები კონკრეტულად რა არსებული ბიუროკრატიაც იყო, შემცირდება თუ არა და მოიხსნება თუ არა მათ შორის რაც თქვენ ახსენეთ, რომელიც უკავშირდება სწორედ ადრენაყიდ
მიწებს და რომელსაც ბევრი რამდენიმე მეპატრონე ყავდა და ვერ უკავშირდებიან სწორედ მათ ნაწილს და ვერ ხდება რეგისტრაცია. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩართვისთვის. შეგახსენებთ, რომ პაატა დევიძე გვერთვებოდა და ჩვენ საუბრობდით ხელისუფლების ინიციატივაზე, რომელიც მიწის რეგისტრაციის გაგრძელებას ეხება და დაურეგისტრირებელი მიწები სამ წელში უნდა დარეგისტრირდეს მთლიანად. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. დღევანდელი COVID-19 ინფო ამით დასრულებულია. თქვენი პრობლემებისა და საინტერესო თემების შესახებ მოგწერეთ რეალეთის ოფიციალურ Facebook გვერდზე. ჩვენ არა მხოლოდ გავაშუქებთ, არამედ დაგეხმარებით ამ პრობლემების მოგვარებაში. მშვიდობიან ღამის გისურვებთ, ნახვამდის.